გაინტერესებთ როგორ შევისწავლით საზოგადოებრივ აზრს. საქართველოს მოსახლეობის აზრის შესასწავლად გამოკითხვები მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება. ინტერვიუებს სათანადოდ მომზადებული ინტერვიუერები ატარებენ. ის თუ ვინ იქნება გამოკითხული სტატისტიკური პროცედურების საფუძველზე ირჩება. შემთხვევით შერჩეულ ქალაქში ან სოფელში ინტერვიუერი გამოკითხავს მაგალითად ყოველ მეშვიდე ოჯახს. ერთ დღეს ინტერვიუერი შეიძლება თქვენს გეწვიოთ და კითხვარის შევსება გთხოვოთ. თქვენი მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენი ვინაობის გამსხვავნება არასდროს მოხდება. ამ კითხვების შედგენაზე პროფესიონალები მუშაობენ და ყველა მათგანს გულდასმით ამოწმებენ. შევსების შემდეგ კითხვარი იგზავნება მთავარ ოფისში, სადაც მონაცემების დამუშავება ხდება. გამოკითხვის პროცესი და შედეგები მკაცრად მოწმდება, რის შემდეგაც იწყება მონაცემთა ანალიზი. მზადდება დიაგრამები და ანგარიშები.